უხელ სიზმარი ვიხილე ან უფრო გამოცხადება. ნათელი იყო ოთახი, სადაც ვიყავი იმჟამად. ანგელოზები მიცქერდნენ, თეთრებში გამოწყობილნი. მე კი სიცივემ ტანჯავდა, თვალებსაც კი ვერ ვახელდი. შემომყურებდა ყოველი სიკეთის თვალით მზირალი, მათში ვიცანი მარიამ, გიორგი, ნინო მარკოსი, შიშმა შემიპყრო, შემცივდა, ოფლი მდიოდა სახეზე, ხელები ამიკანკალდა, სმენა დამეხშო მდუმარეს. ერთ წუთს გალობა შეჩერდა, გაისმა თბილი სიტყვები. შვილო მომხედე რას გახარ შენი ცოდვები მითხარი. თავი ავწიე, განვცვიფრდი, ჩემ წინ უფალი იჯდა და ღიმილით შემომყურებდა, სათნო თვალებით მიმზერდა. გრძენი ჩემი ცოდვები, რომლებიც მხრებზე დამაწვა, მე კი მარადჟა მეგონა, ცოდვა არ მქონდა პატარად. სიმძიმეს ვეღარ ვუძლებდი, მუხლები მეკეცებოდა, დაბლა დავეცი მუხლებზე ცრემლების სახეს ნამავდა. შიშით გავბედე, ვუთხარი, უფალო გთხოვ რომ შემინდე და მაპატიე ცოდვები, რაც კი უგნურმა შეგცოდე. მოდი ყველაფერს მოგითხრობ, აღარ მსურს რომ კვლავ იცრუო, მთელი ცხოვრება გავლიე, ცოდვა ცოდვაზე დავლიე. სიკეთეს ბოროტს ვარჩევდი, ტაძარს მეჩეთზეც კი ვთვლიდი, იმას არასდროს ფიქრობდი თუ რამდენ ცოდვას ვიდენდი. ერთ წუთსაც არ ვფიქრდებოდი, რა იყო ცუდი, რა კარგი, გართობას ვამჯობინებდი ლოცვისთვის წასვლას ტაძარში. ფული ვიხილე, გავმდიდრდი, ოქროს, ბრილიანტს დავხარბდი, ქუჩაში დამჯდარ მათხოვარს ლუკმა პურსაც არ ვაძლევდი. მეგონა მდიდარს ბევრი აქვს ამ ცხოვრებაში საკრძალი, ვიდრე უფულო მათხოვარს, ყინვაში დამჯდარს, დაგლეჯილს. ვაი, რა ძლიერ შემცდარ ვარ, რა ძლიერ გმობდი მე უფალს. ტაძარშიც არ შევდიოდი, მეგონა ცოდვა არ მქონდა. ახლა გიყურებ უფალო, ვერ ვბედავ, თავი ავწიო, შიშმა შემიპყრო ცოდვილი და გთხოვ რომ გამაძლიერო. უფალო, შეგთხოვ, მიშველე, მიხსენი ამ ჭაობიდან, ხელი ჩამკიდე ძლიერად და არც არასდროს გამიშვა. ღმერთო, შეგცოდე ბევრი რამ, გთხოვ მაპატიე ყოველი, მომეცი ძალა კვლავ ავდგე, ძალა მაჩუქე მცირედი. ახლა, როდესაც გონზე ვარ და ხვდები მე ჩემს მინუსებს, მაჩუქე წუთი უფალო, რომ ის პლუსით შევცვალო. უფალო, მინდა ვილოცო, მთელი ცხოვრება ვილოცო, მოვინანიო ცოდვები და ჩემი სული გამწვინდო. იცი, უფალო, დღეს მსურს რომ უძღები შვილი მიმიღო. კვლავ მომცე შანსი ცხოვრების, ცოდვები მოვინანიო. ჩემი ბაგენი მღეროდეს შენი ქებისთვის გალობას და გადიდებდე დღე და ღამე ეშმაკის დასაძლეველად. მთებ უფალი წამოდგა, ხელი მომკიდა, დამითხრა: აძექი შვილო, გპატიობ, ცოდვებს შეგინდობ უკლებრივ, ისევ შანსს გაძლევ, დაბრუნდი დედამიწაზე გულწრფელი და იქ ყოფებსაც უთხარი, სულს გაუფრთხილდნენ ცოდვილნი. ყველას უთხარი, მობრუნდნენ, სულში სანთელი აინთონ, ჩემ სახლს მიმართონ ცოდვები მუდამ ჟამ მოინანიონ. ღრმად დაუფიქრდნენ ცხოვრებას, თუ უნდათ ისევ სიცოცხლე და თუ კი ჩემთან ამოხვალთ, საუკუნობით იცოცხლებთ.